განუწყვეტ გამოშვებას კახეთში სტიკი დაზარალებული სოფლების დიდ ნაწილს ელექტროენერგია, წყალი და გაზი ამდრომდე არ მიეწოდება. მოსახლეობა, რომელსაც მოსავალი თითქმის სრულად გაუნადგურდა, უკვე შიმშილის საფრთხეზე საუბრობს. თელავისა და გურჯაანის რაიონებში მიმდინარეობს დაზიანებული შენობების რეაბილიტაციის სამუშაოები. დღესდღეობით ვრცელდებოდა ინფორმაცია სამუშაოების შესრულებისას დაშავებული 24 წლის გიორგი გოგილაშვილის შესახებ. მეცხრე არხის კახეთის ბიუროს კორესპონდენტი თია ალავერდაშვილი ახლა გურჯაანის ავადმყოფოშია და დეტალების გარკვევას ცდილობს. ისახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებით. თია, მოგესალმებით. როგორია დაშავებული ჟამთველობის მდგომარეობა და ზოგადად როგორია შექმნილი სიტუაცია? შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოებისას დაშავებული 24 წლის გიორგი გოგლიაშვილის ჩამრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. ახალგაზრდა ეგრეთ წოდებული სოლიდარობის ჯგუფის წევრი იყო და ის რეაბილიტაციო სამუშაოებზე მუშაობდა. მას ხედაეცა და გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოშია გადმოყვანილი. ექიმების განცხადებით, ახალგაზრდის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება დაზარალებულ მოსახლეობას, ჩვენ დღესდღეობით მიმყოფებით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაჩნაძიანში. ეს სწორედ ის სოფელია, რომელიც სტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა და ადგილობრივები ყვებიან, რომ სტიქიის შემდეგ მათი საყოფაცხოვრებო პირობები უკიდურესად დამძიმდა. გარდა იმისა, რომ ამ სოფელს ამდრომდე არ მიეწოდება ელექტროენერგია, სასმელი წყალი და ბუნებრივი გაზი, მოსახლეობას შეექმნა პროდუქტის პრობლემაც. ადგილობრივები ყვებიან, რომ მათი შემოსავლის და თავის რჩენის ერთადერთი საშუალება იყო სოფლის მეურნეობა და იმის გამო, რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმიდამო ნაკვეთები 100%-ით არის განადგურებული, ათეულობით ოჯახი ფაქტიურად შიმშილის ზღვარზეა დარჩენილი. ამასთან ერთად მოსახლეობის უკმაყოფილებას იწვევს პროდუქტის დარიგების პრინციპი, რომელიც ხელისუფლების ორგანიზებით მიმდინარეობს. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებული მოსახლეობას. მე შოკი, ფქვილი, უცხო ყველაფერი. არ მისდეს. როგორ არა ვარ ჩიმშილის ზღვარზე, ვინ რას მოგვიტანს შულო? არაფერი არ არის. არაფერი, რა წამოს ხალხი? ნახევრად კი არა, მეტად. სტუმშივრები ვართ, რა უნდა ითქვას. ძალიან გვიჭირს. ყველა. ვერ იტყვით, რომ ყველა გაჭირვებულია. დახმარება საკმარისი არ არის. ეს არის მინიმალური თანხა ელემენტარული საარსებო. მართალია, დაზარალებულ სოფლებში არეობს ინტენსიური რეჟიმით სარეაბილიტაციო სამუშაოები და მიმდინარეობს საცხოვრებელი სამუშაოები. ჯერ კიდევ ათეულობით საცხოვრებელი სახლი რჩება სახურავის გარეშე და მიუხედავად იმისა, რომ 24-საათიან რეჟიმში მუშაობს სპეციალური კომისიები, რომელიც ბარალს ითვლის ამდრომდე, ზუსტი ოდენობა ჯერ კიდევ ცნობილი არ არის. დიდი მადლობა, თია ალავერდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში კახეთიდან.